ესე იგი, მე მივხვდი იმას, რომ საკუთარი თავის მტერი ვარ მე. ხო მქონდა ორი სახის კრემი, ერთი დღის, ერთი ღამის. არა, ვერ მოვისვენე, იმიტომ რომ რატო არ უნდა მქონოდა მეც ბევრი? წავედი. პაჩები, შმაცები, ესენი ყველაფერი ვიყიდე. ნაოჭები რო არ მქონდეს თქვი, ესეც ვიყიდე. მზის დამცავი ვიყიდე, მთვარის დამცავი ვიყიდე, რა ვიცი, შუადღის დამცავი ვიყიდე მანამდე, იმის შემდეგ წარბების, კოლაგენი, შმოლაგენი, ნიკაპის, ღაწვების, ლავიწების ყველაფერი ვიყიდე. და მაინც ვერ დავიმახსოვრე რა არის მერე. ამას რო თავი დავანებოთ, გამოვიწერე დღეს ხსნარები. ლამინატის ცალკე, მეთლახის ცალკე, ონკანის ცალკე, რა ვიცი, აბაზანის ცალკე. პანის რა თმინდა? რომელი რის მერეა?